Chanel, Gucci, Balenciaga. Quella lux brandis samosi, brilliantis, margalitis samkaulebi, Cartier, Bulgari. Tkuen gaagzelet. Nachevar milionamde laris atobit luki. Quellazem didari kalis, Saakashvilis dedis garderobshi. Kosmosuri nakhtomi, TSEU laboratoriidan universitetebis, skola bagebisa da sva kompaniebis mprobelobasa da multimilionerobamde. Romara ex-prezidentis dedoba biznes sakhemtsvaneloshi sheitandnen da es tavadats itsis. Amitom kitkhvaze, saidan am bolodros aseti garderobi, ase pasukhobs. Bolodros ratomari rats davibade, sul aise matsvia. Aise metqodi, ro mikhedon tavis tavs. Cumrops, Torem Bunebriuia, Sula Searețua, Jurnal Burdadan Amocrili Targitic erau dat și tiscabibs. I se regut scoa sapciota umțrosi mețnier mușakevi. Da ceas, trebuie să imave estetici tirceus, ogont atas dolari în cabibs. Premium brandebis iar lichevit. Isini, vinți în periodi de anistoben masambuben, rom ceațma ovoltuis prioritățile conda. Ceațma ovoltuis uvarla, tan esăt ახალგაზრდული სამოსი უფრო უყვარდა ადრეც და ეხლა გარეგნული წყინვალება ეგეც წყალებში იმიტომ რომ ეს საშნელ უგემოვნებაზე მეტყოლებს არა აი ამის დემონსტრირება სულს რომ ესეთი მას არაფრად არ უღირს არაფერი გარდა ამ გარეგნული წყინვალებისა რას დრო გადის ქალბატონი გიული უფრო და უფრო ახალგაზრდობა და Ar ar gamuri scoli, male dacheul e cate bita, dacheul e jeans e bita, vihi lot cuceș. Giuli Alasania Spero, Turketis istoria. Aritmetica misit zlierim hari araris. Ce să bamisat, nu disat auditorebi, mis conebas, astot dat hutmet miliona tapasebe, ukvirs, amteni coneba rana era damigrodao. Ucat să mi ar vice la Saida Rasangar și pe Max Universitate direct, dar ar se ce pe gubernator, dar s-a dat dividende ar viheft. Ყველა პირია ჩემოდი ზედმეტი ბრუნდება ისე უნივერსიტეტში. Კორუფციის მკვლევარები მიიჩნევენ, რომ საქართველოს უნივერსიტეტი იგივე პარტიული სალაროა და ფულით ცხადია უკამბრუნდება, ანუ სააკაშვილის სარეცხი მანქანაა შავი ფულისთვის. გიული ალასანიას სახელზე 17 კომპანია ივიწყება, ამჟამად 4-ია მოქმედი, რომელთა ბრუნვამ 2019-2020 წლებში 19 მილიონს გადააჭარბა. ის უნივერსიტეტი, რომელიც გიული ალასანიას ფლობს, ფორმა გადაეცემას ერთ ლარად, ხო? ეს გათეთრება ხდებოდა საქართველოში არსებული მაგალითად შავი ფულის სიტყვაეს ვთქვათ თეთრ ფულად წარმოჩენილთა დაკავშირებით. რაც მაღალი დონის ვარიანტი იყო, რომ მომწერი უმაღლესი სასწავლებლების და მათიქსელების მეშვეობით. ვახტანგ მაისაია, შევარდნაძის პერიოდში ნაცმოძრაობის ლიდერებთან ერთად ანტიკორუფციულ ბიუროში მუშაობდა, რომლის მასალებიც მისი თქმით ვარდების რევოლუციისთვის გამოიყენეს. Vardebis revoluția unde vii anticorupțiule, biuros, șuit ca să ერთ-ერთი მიმართულების ექსპერტი, ნაცმოძრაობის მაშინ ლიდერები ამ შვიდ კაცას სიმაში იყვნენ. მაშინ ედუარდ შევარდნაძე შექმნა ეს ეგრეთ ანტიკორუფციული ბიურო. ნაცმოძრაობამ ეს გამოიყენა თავიანთი პოლიტიკური პიარის განხორციელებისათვის. აი ამ დარბაზის ხომ აი ამ მაგიდაზე მჯდომი რომელი მინისტრების და რომელი თანამდებობის პირების სახლები ეს ყველაფერი. ბოდიშ ვიხდი, მაგრამ როდესაც ლაპარაკობთ აღშენებლობაზე, მე საქართველოს მოსახლეობა ყოველდღე უყურებს ამას და საქართველოს მოსახლეობა ყოველდღე უყურებს. ნიშა. ბოდიშ ვიხდი, მე გამომწერი. ეს სწორედ ანტიკორუფციული ბიუროს მასალები იყო, რაც სააკაშვილმა საიმიჯოდ გამოიყენა და შევარდნაძემაც ამიტომ მიაძახა. ერთი წუთით მიშაო, თუმცა არ გაჩერდა. დასავლეთის ტექნოლოგიით მოქმედებდა. გზავრობდა ავტობუსით და ხალხს სამართალს პირდებოდა. ქუჩაზე ისე არივლიდა, ეზოში ბავშვებისთვის ერთი პენალტი მაინც არ დაეთხა. Bebis ოროთახიან ბინაში ცხოვრობდა და ბებიის ავტომობილით დადიოდა და პიარმა იმუშავა, თუმცა უმციკლობის პირობას შემდეგაც დებდა. Შემიძლია შევთავაზო, რომ ჟურნალისტებმა ნახო სად ცხოვრობს საქართველოს პრეზიდენტი, რა შემოსავლები აქვს მას. Და მე ვთავაზო მარტო ყველას, რომ თითოეულმა თავრობის წევრი. აი ვინც აქ არის ამბობს. წაიყვანოს ყველა ჟურნალისტი, აჩვენოს რა ბინაში ცხოვრობს. Aciunos, ramancarabaus, aciunos, rasabă cu agare și vedere, rasie musare, romeni pe matca, sara cu aceste, ce și gaulenii end, tineri businessmeni, mergobai, romeni, vasinea.
ექვს თვეში არა, მაგრამ 9 წლის შემდეგ მისივე მარჯვენა ხელმა შემოულაწუნა და ქვეყნიდან შავი ფულის გატანა შეამხილა. Miliardebi unda ipovon, romelis naționalurma mozdraobam da piradat Saakashvilma gaitana Sakartvelodan. Ar aris es zalian zneli? Mit umetes ar aris zneli im pulis natsilis dedis sapuneshi migneba. Uzravi khonebis, brenduli samosis tu shemosavlebis sakhit. Es 2019-2021 წლებში გიული ალასანიაზე დარიცხული ხელფასის და ჰონორარის ნუსხაა, რომელიც ცალკეულ თვეებში 100.000 ლარსაც აღწევს. 24 თვეში კი მილიონს აჭარბებს. ცხადია, ასეთი ხელფასის ფონზე პარტიული სალარო დამატებით დივიდენდს არ დაურიცხავდა და აღარც თავად მოითხოვდა. Რადგან თავარია გარდერობზე კი ყოფნის, რომელშიც ლამის ერთი გატყავებული ზოოპარკია, მელიები, წავები, გლები, მაიმუნი და სირაქლემაც კი. Და სახლებიც ბევრი აქვს თბილისში, ბათუმში და სხვაგანაც. Უნივერსიტეტებში მოღვაწეობის დიდი გამოცდილება მეც მაქვს, მაგრამ მაქსიმალურად ბიდან ძალიან შორსა ვარ. Მან ფაქტიურად უფასოდ ხელში ჩაიგდო უზარმაზარი ქონება, რომელიც იყო საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ერთ-ერთი კორპუსი, რა, ეს იყო მერვე კორპუსი, თუ არ ცნობი. Da, ეს მას ძალიან იაპარა, სიმბოლურ ფასად უბოძა მისმა ვაჟმა, ხო? ფაქტობრივად, უფასო გამოდის თუ ფას კვადრატული მეტრობით დავითვლით. 2007 წელს გიული ალასანიამ 4 აუქციონზე ტექნიკური უნივერსიტეტის 1.5 ჰექტარი მიწა და 20.000 კვადრატული მეტრი ფართობის შენობა 3.5 მილიონ დოლარად იყიდა. Anu, კვადრატულ მეტრს მიწასა და შენობაში საშუალოდ 100 დოლარი გადაიხადა. Რაც ცხადია მუქთა, თუმცა მეორე საკითხია, საიდან ქონდა უმცროს მეცნიერ თანამშრომელს 3 მილიონ დოლარი. 1.300.000 პირველი ნაკვეთი. Იმიტომ რომ ჩვენ ეს ეტაპებად შევიძინეთ. დიახ, სწორია. Და ეს მოხდა, ესე იგი, თანდათან და ჩვენ ყველაფერი შევიძინეთ ბანკის ვალით. ვალებით შევიძინეთ და შემდეგ შემოვიყვანეთ ამერიკული ბანკი ოპიკი. დიახ. Და ძალიან დაგვეხმარა ის ოპიკი. Და გავფართოვდით. Netau რომელმა ბანკმა ასესხა უმცროს მეცნიერ თანამშრომელს 1.300.000 დოლარი. გიული ალასანია ამას არ ამბობს, ან სად არის ოპიკი ბანკი, რომელმაც დანარჩენი 2 მილიონი დოლარი გადაიხადა. რეესტრში უნივერსიტეტის მფლობელად მხოლოდ გიული ალასანია, ძმისშვილი ნიკოლოზი და მისი მეგობარი მანანა სანაძე წერია. დღეს ამ თემაზე ის აღარ საუბრობს და თუ კითხვას მაინც მიაძახებენ, ერთი პასუხი აქვს. Ყველაფერი რაც მაქვს, მშობლებისგან, ბებიისგან და ბაბუისგან დატოვებული. Მე თვითონ მე არაფერი არ შემიძენია პრაქტიკულად. სინამდვილეში აი რას ნიშნავს პრაქტიკულად არაფერი შემიძენია. 2007 წელს 2 5-ოთახიანი ბინა იყიდა ძველ ბათუმში 9 მილიონ დოლარით. აქედან ერთი დედის სახელზე ჩაწერა. შესაბამისად დაერქვა რომ წინაპარმა დაუტო. თუმცა არა ბებიამ და ბაბუამ, როგორც თავად ამბობს. Ასევე დედის სახელზე ჩაწერა 2009 წელს ნაკიდი მიწა დიღმის მეურნეობაში, რაშიც 9 მილიონი გადაიხადა და შესაბამისად მოგვიანებით ეს ნაკვეთიც მემკვიდრეობით მიიღო, ხოლო ამ ცოტა ხნის წინ 3 მილიონ ლარად გაყიდა. Ასევე დედის სახელზე ჩაწერა ვაკეში ჭავჭავაძეზე 2013 წელს ნაკიდი 7-ოთახიანი ბინაც, რაც შემდეგ მემკვიდრეობად გაფორმდა. ფასი 9 მილიონ ლარს აღემატა. Იგივე სქემით იყიდა 150.000 დოლარად მიწის ნაკვეთი ნატანებში და ასე შემდეგ. სიაგრძელია, მათ შორის ნაფეშქაშები ქონების 2011-ში თითქოს ბათუმში ქონება აკლდა. აჭარის მთავრობამ ძველ ბათუმში მდებარე 1 მილიონი ლარის ღირებულების სკოლის შენობა გიული ალასანიას ერთ-ერთ კომპანიას 1 ლარად გადასცა. დღეს მისი პასუხი ამაზეც მხრების აჭეჭვა. Ანუ რომელი ქართველი ხალხის ხარჯზეა მოხვეჭილი, ძალიან მაინტერესებს, ერთი დამისაბუთო. დამისაბუთო რა მაქვს, საბუთები. სადა მაქვს, რა მაქვს მოხვეჭილი. სრული სიმართლეა, თუ არ დაიჭირე, ქურდი არ არის და თუ არ დაიჭირეს, რა მისი ბრალია. პროკურატურაში გადაგზავნილ მასალებს, ჩემს მიერ გადაგზავნილ მასალებს, პირდაპირ დევს პრეზიდენტის სააკაშვილის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტებია, ნორმატიული აქტები, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონება გადადის მისი ოჯახის წევრების, მაგალითად დედის საკუთრებაში.
ეს დაპი გამოძიებული მასალა სისტემის სამართლის დანაშაულია. Da, ეს მხოლოდ ყვავილებია გიული ალასანიას ბიზნეს იმპერიაში, რომელიც მოიცავს სკოლებსა და საბავშვო ბაღებს, ათობით მილიონი დოლარის უძრავ ქონებებს. Ბათუმში, თბილისში, თეთრი წყაროში, კრწანიში, წყალტუბოში, ცილს ნეოლაბის ლაბორატორიების ქსელში, ქვეყნის 4 ქალაქში, მათ შორის 2 ლაბორატორიას თბილისში, ეს რაც რეესტრში ჩანს და არის ბიზნესი და ქონება, რაც იყო მის სახელზე და 2013-ში აორთქლდა. Დაარსა შპს შავი ზღვის უნივერსიტეტი, რომლის 37.5% ფლობელი დეკლარირებულად იყო თვითონ, იგივე რაოდენობის პროცენტი მის მეგობარის სანაზის სახელზე არის გაფორმებული. Ანუ რეალურად საკონტროლო პარტი ჩანს, ესე იგი საჯარო რეესტრის ამონაწერით მე გააქრეს რაღაცეები მაგათი, მაგრამ ამ ამონაწერიდან ჩანს, რომ საკონტროლო პაკეტს აქვს ფლობს მისი ოჯახი. Სააკაშვილის შვილის საზღვარგარეთ სწავლების დაფინანსებასთან დაკავშირებით. მართლა ანეკდოტური სიტუაციაა. Ბებიას საკუთარი უნივერსიტეტი ჰქონდეს, ამ უნივერსიტეტიდან შემოსავალს იღებდეს და ის კი არა რომ თავისი შვილიშვილი მიიყვანოს და თავის უნივერსიტეტში ჩააბაროს თავისივე პროფესორებს, საერთოდ საზღვარგარეთ აგზავნის და ეს გაგზავნა და ეს სწავლება ხდება ისევ და ისევ ბიუჯეტის ხარჯზე. ბიზნეს იმპერია დღესაც ფართოვდება, როგორც ახლა უფრო ფრთხილად ვიდრე ადრე, ისე რომ საბუთებში არ გამოჩნდეს. Media ამის შესახებ გადმოცემით გებულობს. ეს კი მისი საკუთრებიდან ახალი ქონებაა. მიწის ნაკვეთი და შენობა კახეთის გზატკეცილზე, რომლის საბაზრო ღირებულება 32 მილიონ ლარს აჭარბებს. ტყუილი, კიდე მორიგი ტყუილი, მორიგი ტყუილი, რომელი მილიონები ვიშოვე საინტერესო ერთ, საიდან ვიშოვე, საიდან უნდა მეშოვა? კაბატონ გიული, დღეს თქვენ მილიონერი ხართ თუ არ ხართ? რას ნიშნავს მილიონერი ვარ? მე უკაცრავად. დიახ. საერთოდ ვერ გავიგირავს რა შეიძლება. პოლის მოხვეჭა სააკაშვილმა უკრაინაშიც განაგრძო, თუმცა ეს არც იქ დამალულა. სააკაშვილი აბსოლუტურად бесплатно отдаёт им земли. Შვილმა სამშენებლო კომპანიამ ოდესაში ფრანგულ ბულვარში კორპუსის ასაშენებლად სააკაშვილს მიწა სთხოვა და მაშინვე მიიღო უფასოდ. სანაცვლოდ კი ელიტარულ კორპუსში სამი ბინა გადასცა, რომელიც ერთი მის თანაშემწეს ერგო, მეორე დავით საყვარელიძეს, გენპროკურორის მოადგილეს, მესამე კი თავად მიშკა გრუზინჩიკს, რეკეტერს და კრიმინალური სინდიკატის მეთაურს. გარიგების საერთო ღირებულება მილიონ ნახევარ დოლარს აღწევს. ესეც ის ბინა, რომელზეც უკრაინელი პარლამენტარი საუბრობდა, პენტჰაუსი ფრანგულ ბულვარში, რომელიც სააკაშვილს დეკლარირებული არ ჰქონდა, თუმცა მისი ნოტარიული თანხმობით წელს ის გიული ალასანიამ მის ახალ ცოლს, ლიზა იასკოს გადაუფორმა და ზედ 1 მილიონი გრივნაც დაუმატა, დაახლოებით 9 მილიონი დოლარი. მიკელ სააკაშვილი სწორედ მაშინ პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ დაითხოვა ოდესის გუბერნატორიდან იმის გამო, რომ ხდებოდა ასეთი ტიპის სქემების განვითარება, მით პორტი არის ყველაზე დახურული პორტი და ეს სხვადასხვა უკრაინის ერთ-ერთი მთავარი დილემაც კი იყო ომამდე, შესაბამისად, რომელიც იყო ფაქტიურად ეგეთი შავი ტრანზაქციების განხორციელების ერთ-ერთი მთავარი წყარო და ამიტომ არის იყო შემთხვევით, რომ მიხეილ სააკაშვილი აირჩია ამ ხარის გუბერნატორად დანიშნა. და ამიტომაც ექს-პრეზიდენტს ფულის მისაღებად ოდესაში პერიოდულად ყოფილი გუნდის წევრები აკითხავდნენ, არწმუნებდნენ, ოპოზიციური ძალის ხმევა ნაყოფს მალე მოიტანს და უკან ისევ პრეზიდენტად დაბრუნდებიო. შულს რომ სიმწრით ნაშალ ფულს ძალავდნენ, დედამის ეს არასდროს მოწონდა და სატელეფონო საუბარშიც ახსენა. ეს ოპოზიციაც ეს არასდროს გაზრდილი ხალხია. იგები არის ბუნების პარაზიტი. სამიზნეში პარაზიტობენ ამიშიკოს. ესე იგი, კარგად ყოფნის დროს მიშიკოს, კარგად ყოფნის დროსაც ამაზე პარაზიტობენ და კარგად ყოფნის დროსაც ამის ხალხზე იყვნენ. საქართველოში რო ჩამოხვედაც დაგიჭერენ? საბარაზიზამენ. საბარაზიზამენ და ბარამაძლობთ რა. და მაგრამ ხშირად აი ის მისააკაშვილს ეშინია ჩამოს. საქართველოს თავრობას ეშინია ჩემი ჩამოსვლის და იმიტომ აღწერა საქმე. საქართველოში რომ დაიჭერდნენ 9 წლის წინ, როგორ ჩანს, კარგად იცოდა. თუმცა მას შემდეგ იმდენი ფული დაახარჯა ოპოზიციას, რომ ალბათ ეგონა უკვე შეიძლებოდა.
ოპოზიციაში ჩადებული ფული კი გაუბონდა, მაგრამ სამაგიეროდ უცხოეთში ნაკიდმა უძრავმა ქონებამ გაამართლა. ეს სააკაშვილის კიდევ ერთი ქონებაა უკრაინაში, კერძო სახლი კიევიდან 23 კილომეტრში, პრესტიჟულ დასახლებაში, გიული ალასანიას სახელზეა გაფორმებული. ესეც სააკაშვილის ქონებები ამერიკაში, პენტჰაუსი ნიუ-იორკში, ჩრდილოეთ ქუჩის 6 ნომერში, ხედებით მანჰეტენსა და ბრუკლინზე, რომელიც 2010 წელს 1,200,000 დოლარად არის ნაყიდი და ბიძის თემურ ალასანიას სახელზეა. მასზევეა გაფორმებული კიდევ ერთი პენტჰაუსი ნიუ-იორკში, ჩრდილოეთის მეშვიდე ქუჩის 84 ნომერში, რომელიც 2012 წელს 2,000,000 დოლარად არის ნაყიდი. თემურ ალასანია 20 წელი გაეროში მუშაობდა და მთელი ამ ხნის განმავლობაში ხელფასიდან ცენტიც რომ არ დაეხარჯა, 3,000,000 დოლარს მაინც ვერ დააგროვებდა. მით უმეტეს, ვერ გაწვდებოდა კიდევ 1-2 მილიონ დოლარიან პენტჰაუს ფლორიდაში მაიამი ბიჩზე, რომელიც სააკაშვილს რუსმა ჟურნალისტმა სტენ კრუცკიმ აღმოუჩინა და რომელიც ასევე ბიძაზე აქვს გაფორმებული. ეხლა ბოლო ხანებში ესეც გავიგე, რომ აი კარგი, ნუ სააკაშვილს ჩამოართვენ ქონებას, სანდრას და ბებიას რაღაც ეჩნა. ბუდიში და მე რატო უნდა ჩაუმართო? მე რომელიც საქართველოს ბიუჯეტი გავზარდა 11-ში. ქვეყანა მოუყვანი ჭაობიდი. ამაში საქართველოს სახელმწიფო მიხდიდა ყოველთვიურად თავის დანამატებით და ყველაფრით თვეში ალბათ 8000 ლარს. ეს ინტერვიუ სააკაშვილთან პოსტ სკრიპტუმმა სწორედ ნიუ-იორკის პენტჰაუსის ეზოში ჩაწერა, თუმცა გადამღები ჯგუფი ბინაში არ შეუპატიჟებია. ваш дядька ყოველდღე პრეზიდენტ თქვენი პრეზიდენტობისას ბიზა თქვენმა ორი სახლი იყიდა ამერიკაში. საიდან იშოვა მან ფული ამ სახლების შესაძენად? ბიზა ჩემი ამერიკაში 40 წელია ცხოვრობს. გაეროს დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო. არასწორ ადგილას ეძებთ. მას მაღალი ხელფასი ჰქონდა. ის არ არის ოლიგარქი. რას უსმენს მანქანაში ექს-პრეზიდენტის დედა? ალბათ ნოსტალგია აქვს თავისივე რადიოში FM 95-სა და 9-ზე გადაცემა სანდრას მუზას რომ უსმენდა. თბილისში 95 და 9. პრეზიდენტის მეუღლემ, დედამ, თავსდები სიდედრიც, ხდებიან დაფუძნებელი კლასიკური მუსიკის რადიო მუზასი და ეს რადიო მუზა იღებს მე შემოწმებულად ბიზნესმენებისგან. ერთ 2010-2011 წლებში ჯამში მხოლოდ ერთი ბიზნესმენისგან შემოწმებულობა აქვს 1,100,000 ლარი აღებული. ესეც კიდევ 1 მილიონი, ალბათ 136-მდე. გიული ალასანიას აქტივებიდან, რომელსაც ის ვერა და ვერ ითვლის. და სავარაუდოდ, არც ფასებს უყურებს, როცა ამერიკასა თუ ევროპაში ტოპ ბრენდების მაღაზიებში შედის. რას ნიშნავს მილიონერი ვარ? მე უკაცრავად.